მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენი კლუბის წევრები მივდივართ შიდა გასვლა, ეს საჯარო გასვლა არ არის. მივდივართ ოფროუდ გასვლაზე, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ის გასვლა, როდესაც წარმოდგენა არ მაქვს სად მივდივართ რა. მართლა არ ვიცი სად მივდივართ, იმიტომ რომ სადღაც მივდივართ შიდა ქართლის ტერიტორიაზე. მეტი დეტალები არ ვიცი. და რა როგორ რანაირად ეგეც არ ვიცი. ვინაიდან ზოგმა თქვა რომ სოკო დავკრიფოთო. ზოგმა თქვა ქეიფისთვის და დაშფანტურისთვის მეტი დრო მოვიტოვოთო. ხო, დღეს კოტე ბლიაძეს ჩვენი ძმის დაბადების დღეა, ვულოცავ დაბადების დღეს. და მის საპატივცემულოდ ხდება ეს გასვლა, ესეც მინდა რომ აღვნიშნო. ზოგმა თქვა ქეიფისთვის მეტი დრო მოვიტოვოთო, ზოგმა თქვა მძიმე ოფროუდი მინდაო, ზოგმა თქვა მეო სედანით მოვდივარო. ზოგმა თქვა მე ბავშვით მოვდივარო, ბავშვებითო. ხო და ვერ გავიგე, არ ვიცი სად მივდივართ. ამიტომ ყოველი შემთხვევისთვის მეც ავდექი და ბავშვი წამოვიყვანე. აი. ცოტა უცნაური ბავშვია ოღონდ. მოურავი ვარო ამბობს, მოურავი ვარო და ჩუმი და წყნარი. ჩუმი და წყნარი ხო და მოურავი ვარო ბავშვები, ეგეთი რაღაცა იძახიან ბავშვები, არ ვიცი. შენ დიდი მოურავი ხარ თუ ჩვენ უბრალოდ მოურავი? უბრალოდ მოურავი ვარ. აა, დიდი არა ხარ ჯერ? უბრალოდ. მაგრამ გაქვს მიზნად, რომ დიდი მოურავი გახდე. რა თქმა უნდა. აი ესეთი ამბავია, მივიდეთ ჩეკრების ადგილზე, იქნება მაინც გავარკვიოთ რამე დეტალები რა. იმნი in action. სად მივდივართ აბა მოგვიყევი გურო. ზუსტი ლოკაცია არ ვიცი, რაღაცა სოფელია. ამავიწყდა სახელი. თან რაღაც დღესასწაული გვაქვს, დაბადების დღეს ავღნიშნავთ ერთ-ერთი წევრის. ჩვენი კოსტინკა. ედი ბორჯომი. კოტესი. გილოცავთ კიდევ ერთხელ. სადა ხარ ბეჯუ ამდენი ხანი? მაინც ჩემიანი რო არის, მაინც მიყვარს რა ეს კი რო გარბის ხოლმე რა. გაგექცა ხო? გემექცა, გემექცა. ჩაგვიქროლა. არც შემოგხედა ამ გაფუჭებულმა. ცოტა გავცდით შეხვედრის ადგილს და დავბრუნდით უკან. მოგვიწია მოbrunება. ნახე როგორ არის? მუშინ დანა გავაკეთე სწრაფად და გადავიჭერი ხელები. კაი გართობას გისურვებთ, აბა. ბიჭო, რავი, შეიძლება ამოვიდე რა, ვნახოთ რა. იქიდან მაგლისიდან რომ წამოვალ დიდგორზე. თუ კაი გზა იყოს, სადაც თქვენი ბანაკია, ამ პატარით ამოვირბით რა. მივედით ნიკორასთან. მხოლოდ და მხოლოდ 2, 3, 4 მანქანას ვხედავ ჯერჯერობით. ბექა, ბუა, ჩვენი ვერო და გლადიატორი ჩვენი გურო. არ გამორთო რა ეს და. გამარჯობა, მერე მოგესალმებით. გამარჯობა. ჩემ სტროპას არ მიბრუნებს რომ მე ამას დრუჟბა გამოვართვი. მე ხო არ მივიღებ დრუჟბას, მიიღებ სტროპას. არა და ადრე რო ბავშვებს აძე ხარ ეფს ხარ არ თავს? ადრე რო რისი დრუჟბა მიიღოს? ადრე რო ბავშვებს ჩაგრავდნენ ხოლმე, მე ხო იცი, აი ისე რომ მოიტანს იმას მერე მოქცევ შენ ბურთს. რო აახევდნენ ხოლმე, რო აახევდნენ ხოლმე. აი ესე ჩაგრავს ბიჭო, აი რა ვერც გადმოიღებ. არა, ეგრე აეხა დრუჟბა თორე. მე არ დამჭირდება შენ თუ დაგჭირდება ისე, იმიტომ რომ მე რა უნდა დამჭირდე. მე ჩემი ძმა ძმაო. აი მერე ჩამეთრი იმას. გადმოვიდე ჩავეხუტო თორე ვერ ითმეს მოხედავ. ვეღარ ითმეს, ვეღარ ითმეს. შეგიძლია ფენდერზე დადოყავ. შენ ან შევიკრიბეთ, ეგერ დეკა, ამ მანქანის ჩუსტებით დაყავს ეს მანქანა და რა უნდა არ ვიცი. რას ერჩის? ბექა. მამუკა აქ არის უკვე. გაუმარჯოს. კოტე მოვიდა ჩვენი დღევანდელი იუბილარი, ნუ რამდენიმე დღის წინ ქონდა, მაგრამ დღევანდელი. ეგრე ჩავთვალოთ. ბუა. ეს ჩემი რაში. ლაშა, ამომიყვანეს ვარსკვლავი ჩვენი. თვით ვერო. და ზევსი. ხო, ის დამავიწყდა, მეკითხა სად მივდივართ. ხალხო! სად მივდივართ? თუ იცით ვინმე სად მივდივართ? დიდ თავს, დიდ თავს. წინ წინ კლდე და უკან მზე ვიცით, ხო? იქ არ რო ჩამოვალთ. მეტი არ ვიცით, აქაც ვერ გავარკვიეთ. მივდივართ. შენ ხარ მთავარი მეტრეკე? არა, მე არა ვარ. აბა? ის არა, გაციტაშვილი არის, მაგრამ მთავარი ჩემი მხარეა რა. შენ ხარ დამხმარე მეტრეკე, ის არის მთავარი მეტრეკე. კი. მოკლედ აქედან კასპის რაიონის სოფელ ხოვლეში ჩავალთ და იქიდან ავდივართ მერე მოუგონარი, დიდი მოუგონარი, სავანეთი. ჩვენ უნდა მოვიგონოთ რამე, ხო? კი არის უფრო. და იქიდან ავალთ მერე ამ სავანეთზე ბანაკი გვექნება და რთული ოფი გვექნება, რთული. დიდ თავისკენ კი. ხო, მაგისთვის მოვდივართ ეხლა ჩვენ. დიდ თავისკენ რთული. სავანეთზე მშვენიერი ადგილია ბანაკისთვის, კაი ადგილია გავერთობით იქ. როგორც იქნა გავიგეთ მეგობრებო, რაღაცა გავიგეთ, ვიღაცა სოკოს კრებს, ვიღაცა რაღაცა სედანით მოდის და რა ვიცი. აჩი, შენ საპატივცემლოდ ძმაო, აგერ ეს ჩვენი ძმა დამყავს რა. გუშინ შევამჩნიე აქ რო ისნა და დღეს ერთი 30 კილომეტრი მაქვს გავლილი და კიდე აქ არის. რას აკეთებ ბეჯო? ვეროსაც ვიხარს ფუთავ. უაპირდა და ხარ? როგორ ახარ? აუ ვაცხელი. შენ? არ იცი? ზურნაც წამოუვლა. ვეროს, ეგერ მიდევს დიდი ზურნავი, ორი მიკროფონი. ორი დუდუკი. ქალები? რა ბოლო დრო. ქალების თავი აღარ არის. გავსავდი ეგ და? რა ქნას ახლა თავი თუ არა აქ ახლა არც თქვას მე. ვერო! როგორც ლენინი ბურჟუაზიას. ვერო. როგორც ლენინი ბავშვებს. მოდი ჩემთან, მოდი. მოდი უნდა გაგახაროთ. მოდი ჩემთან, მოდი ჩემი პატარა, ჩემი პატარა. მამი არ გადამდო, გადი. როგორ ვანერვიულე ეს ერთი კვირა თუ რამდენი არა. როდის ვიყავით წასვლა? კაი, ორი კვირაც. აი ხო არის? მოდი ჩემი პატარა. მოდი, მოდი, მოდი. აა ჯერ მან მაშინ გადი რა. ყოველდღიურად გადი და შკატულკა დაინახა გული გაუსკდა. შკატულკა ამას აღარც შეხედა. ბიჭო, ერთი წუთი რა, ოღონდ. აა კოტე მოვიდა. რა ენა? რა ენა? ტიპა ეს რო ჩამიდო მანქანაში. მერე დამირეკა, ბავშვმა ჩამიდო რა ამის. მერე დამირეკა, აი როგორც გაძლევო. ზუსტად ისევე უნდა დამიბრუნო. უნამუსო იყო თუ სიტყვას ვამატებდი თუ მე იკა გამეხსნა. ერთ მანქანაში დამრჩა, მერე მეორე მანქანაში დამრჩა და აი აჰა აი გედო შენ ადგილი არა მაქვს. ზუსტად ისევე საზეიმოდ გაძლევ, გადაცემა. ადგილი არა ზუსტად ისევე გაძლევ როგორც არ მაქვს და მერე გადმოვიდა. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ეს ის არაა შენ რაც გონია. ვერო ხუთი, ხუთი, ხუთი. შავი ყუთი მოდის. შენმა წუთამ ყუთავმა მაგიზის ერთი წუთი ძმაო. ეს არის შავი ყუთი. შენმა ისა რა ქვია? რა არის სტუდიაში. და შენმა ძმაკაცმა გადაწყვიტა რომ პირადული საჩუქარი გაგიკეთოს რა და შენი აზრით რა იქნება? აუ აბა შეგნით რა არის ვიცი. გასაბერი ქალი არა. არ მინდა. ყუილა გაგიყარა. არ ვიცი. ისე გიყიდი ხო ვიცი. რა. გასაბერი ქალი. აი ეხა ვერ მოვსე. ბიჭო, რო გავსინჯეთ ბრაკი იყო და უკან მივარდი. ფიტკა ვერ უპოვეთ. იშვებ. არ ვიცი რა. ხო და მერე რო გავსინჯეთ ის წონა მეჭერა. კაცად ეწუხო კაცო. ხო და მერე კაცი ქონდათ რა ქალი აღარ ქონდათ. აღარ შევკადრებ. წონა მაჭერა. არა ისა რა ქვია ნუ რომ უნდა წამოგვეგო ის კაციც, იმიტომ რომ ვერც ერთს გამოიყენებ და ვერც მეორეს და რა აზრი აქვს ხო რომ მოვიაზრე. კაი ქერა ბიჭი კი იყო რო გაბროდა იმ აზრის მიხედვით. სიმპათიური. არის შავ ყუთში? რა არის შავ ყუთში? თუ აჰა თუ თი ყუთშია ძმა მოლაპარაკე. რო ასე ლაპარაკე. რა რა და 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 თავში არ დაეცე მოკლავს. ხვამი! არის! არის! ასე უნდა ოცნება. არ უნდა აკოცო ახლა. სინერტი გამომიღე. მოდი პროშნიკი. მეტი არაფერი. ახლა ძმაო, რო კითხულობდი ხოლმე ფაბი მოგაქვს, დავით წამოიღე, ძმა წამოიღე. იქნება შენი. შენი კი. გააღეთ ახლა მანქანა. ახლა ეს დრუჟბა უკან დამივა ეს გააქანა. დრუჟბაზე ადგილი არ მაქვს. ვა როგორ გააქანა ნახე. გააქანა. მაინც არ გადაიფიქრე. ხედავ ბავშვი როგორ გაუხარდა? ახლა წაახალისე ხარ. ხო ხედავ როგორ ბედნიერი ხარ. ხო წამახალისე მეტი რა. ეს ყოფა ერთი ორი თვე ახლა მინიმუმ იყო. შენ ვინა ხარ? იმისთვის ემზადება. კი, აი ერთად გავდივართ რა. შენ ვინა ხარ? კარგად. ბიჭის წარმატებები ვნახე, გილოცავთ. ვინ ხარ შენ? გოგო, რა ღირს? ბავშვს ნუ აშინებ. გაზდაკლება. ბავშვს ნუ აშინებ შენ ხელა ბავშვები არ უნახია ჯერ და გადი იქ ნუ აშინებ. ბეჟო მოვიდა. სად წავიდა? აი. ჭაჭა მოვიდა. თუ გააკეთა ის რაც უთხარი? ელდარ! რა უთხარი? მაინც. გაციებული ვარო და მე მგონიო ვირუსი მაქვს. რომელი საათის იყო მერე ეგ რაღაცა 3-4 ესე ხო? სად გააჩერა და ინახე როგორ? ხო და მე უთხარი რომ მე მგონი თვალია და იმის მართლა დამიჯერა. აიღე მეთქი ორნახადი ჭაჭა ხო? ხო, იმენა ორნახადი. დიდი დიდი კლუპი რო გამოვიდეს ხო რა. ჩაყარე შიგნით პილპილით ხო? და ერთი ორი ცალი მწარე წიწაკის თავი. ეს უნდა მოურიო თავი ხო, მწარე რო იყოს. ეს უნდა მოურიო, კარგად უნდა მოურიო, ის პილპილი რო დაბლა წავიდეს, იმიტომ რომ ის რა რო არ შეყვეს, უნდა გააჩერო და უნდა ხიო. ეგ კარგი იყო, უნდა ხიო. არ გლიჯეო, გლიჯეო. მინდა გლიჯო ხიო რა ვიცი. ხო და ანათებ 1-5 წუთი რატო? ვერ მართლა რა. ასე ჭაჭაპატალი. ხო და 1-5 წუთი ანათებ და ზატო მერე გამოაქვს ყველაფერი. სხვათა შორის ერთი გოგო დაგვეჩაგრა კიდე ეგრე და იმისთვისაც მინდოდა მეთქი რომ არ სვავს რა. არ სვავს ხო? ღვიძლი აწუხებს თუ კუჭი? ხო, ნუ რა ვიცი. ცუდი სიმთვრალე მაქვს რა. შედაო. შენ რატო ბუნდები? ამიტომ ეგ აღარ შევთავაზე. სად მიდიხარ? ხვალ თევზის საჭმელი. ბიჭო, არა მართლა კამერებით ეგრე კი არ ხვდები. აი რო დამიჯერა, ხედავ? როგორ კარგად გამოიყურება? ვიდეოს გავყიდი. მაგრამ მერე უთხარი რომ 40 წუთში 40 წუთში კიდე გაამეორე მეთქი და მე მგონი კიდე 40 წუთში გაამეორა. ეს გააღვიძა დათომ გააჩერა შუაგზაზე მანქანა ეს. მოდი გაკოცო. ე შეხედე შეხედე. თვალები ჩაწითლებულია თვალები. მაგარი მთვრალია. კოტე, გეძახიან. ჩემო კოტე ძმაო. ჩვენ საზოგადოებამ გადავწყვიტეთ, რომ დიდი მედანის ნახელავი, როგორც უმეტესობას გვაქვს, გქონდეს შენც და სულ სიკეთეში. ნელა ნელა ფრთხილად ფრთხილად. რამე არ მოიჭრა ფრთხილად იყავენ. მადლობა ბიჭო. კაი ნადირობებში ძმაო, კაი დაკლვებში, სულ საქეიფო სუფრებში მოგეხმაროს. სანტავიკები ატარე მაინც. დიდი მადლობა ყველას. სანტავიკები. გილოცავთ დაბადების დღეს, ჩემო კოტე. რამდენი გახდი? მაგას აღარ იცი. ღვრალი, ღვრალი, 50-ის გახდი? 30-ის. არა, მართლა 50-ის, ხო? სამდღიანი ძმაო, სამდღიანი. რა, კაცი გახდა ნახევარი საუკუნის, ეგრე ხო არ არის, არა? სამდღიანი. მე ხვალ საღამოს ისევ შემოგიერთდებით. თქვენ იქ იყავით. დილით წამოვალ, საღამოს ჩამოვალ რა. იქაც სხვაგანაც ხო უნდა დაგიო. მარტო იქ ხო არ დალევ შენ კიდე რა აქცია. აი ნახეთ რა ლამაზი ფეხები აქვს ბეჟოს მანქანას. ზე თითქოს და პაიჭაძის ფეხებიაო რა. ნახეთ. რატო დადის ეს? გადასარე ლამაზად, პოდიუმზე დადის. პოდიუმი. რა თქვი ისა ნინა? პაიჭაძეები გიყენიათ ხო? მოიცადე უნდა გადმოვიდე ნახო აბა რას. ხო, პაიჭაძეები კი არა, ალექსანდრები უყენია, ალექსანდრები. რა უნდათ აბა ერთი, აბა პაიჭაძე. აბა პაიჭაძეები. აა, აი ამაზე მეუბნიები რა. ამეტანი გრძელია თუ რატო მეუბნები? გრძელი და გრძელი და გრძელი და ლამაზია. სანდრიკა კისრიდან რო დამითაგეთ ეწყებათ აქ. ხო იცი, კისრიდან რო ეწყებათ რა ქალებს, აი. ფენდერებით აქ გეწყება. როგორ ამოვაგდოთ ეხა ალექსანდრას ფეხები? რატო უნდა ამოვაგდოთ? გვერდზე სადღაც. აა. ამორტიზატორებს რო დავანახებთ გვერდზე ხო უნდა ამოვაგდოთ. კი, ბაზარი. ეგით მანქანებში. პაიჭაძე უნდა ამოვაგდოთ წელს ქვევით. რა გინდა დამბრიდოს? ეს რა ლამაზი გოგოა, ვინ არის? კვაი? მე მანდა ორი დღეა მანდა და მაინტერესებს რამდენი ხანი იქ ეხა თაბრო ექნება დახვეული, მაგრამ აჩიკომ გამოაყოლე ხოლო. აჩიკო წამოვიყვანეთ. აი აჩი აგერ ხარ, ჩვენთან ხარ ძმაო. გააგავეთ. რა გინდა ბიჭო? მე მოდი და რას გულისხმობ? რა გინდა ბიჭო? რა ვინ დამაკავო სად დამაკავო? ბეჟო სასაფლაოზე გაიქცე წინაპრების მოსაძებნად იგე სასაფლაო. არა, არ შევსულვართ კავთის ხევში ძმა. არა. მოიტა გააძრე ის კონიაკი ჩაგაცეცხლო ერთი ჭიქა. აღარ არის. ჩავაცეცხლოთ ედო. რემენი გადაუგრა. ედო. ერთი ის რა ქვია, ეგ ხო 100 კილის წვენია კაცო. ხო. დაასხი. აბა. დიმა ვერ გაგდელი და დიმა. ღმერთმა მშვიდობით გვატაროს. ჩემო კეთილო ხალხო. აი ხო, ეპლიბაც მოდის იქიდან. თავის ცოცხალით და ხო. დოლგარმონით. ხო და აი ესე ვიყოთ სიკეთით რა. ქვეყნის სიყვარულში, ერთმანეთის სიყვარულში. ამაზე კაი არაფერი არ არის. კი ბატონო. რა გყავს? გელი. გელი გყავს? სად? რა? ტყეში? მერე შენია? ჩემი ძაღლია. ძაღლია თუ მგელია? გელია ჩემი. შემოვედით ჩემს საყვარელ კავთის ხევში. უნდა იდგეს ეხლა რო ავალ. ჩემი დედულეთი, ჩემი საყვარელი სოფელი, უმაგრესი სოფელი. კავთის ხევი მევარსება. კაი სოფელია. ჯიგარი ხარ. ბავშვობის თვალადი არ გინახია ზემოთ. თვალადიც კავთის ხევია, ბრატ, ეგ კავთურა. ზაფხულობით ბავშვობაში ზაფხულის ნახევარი ამ სოფელში მაქვს გატარებული და აი უმაგრესი სოფელია. აი აქ ეხა სადაც ეს მაღაზია, აი მაღაზიის გაუმარჯოს. ეხლა ვართ კავთის ხევის ცენტრში. აი აქ 80-იან წლებში აი ეს მანქანა რო აყენე აი იმ ჭიშქარში ეწყობოდა ხოლმე კინო. ო, კინო იყო. ღია ცის ქვეშ, სადაც უშვებდნენ ინდურ ფილმებს და სხვა გასართობი არ არსებობდა ეხა. ამდაგვარი. და მთელი სოფლის ბავშვები, ახალგაზრდები, მოხუცები, რა ვიცი, ყველანი ესეთი ხის სქამები იყო, სოფლის სქამები, ვინც რას მოიტანდა, ჩამოჯდებოდნენ და უყურებდით ხოლმე ინდურ ფილმებს ზოგი ტიროდა, ზოგი იცინოდა და ასე შემდეგ. ეგ წინის ძალიან მაგარი. ხო. აი ესე ზევით მიდიხარ, კავთის ხევში ადიხარ, უკვე იქით დანარჩენ სოფლის შუაგულში. ერთი სიტყვით ძალიან მაგარი სოფელია რა, უბრალოდ დავით რა შვება? პაიჭაძეს ფეხები. უჭირავს მანქანა კარგად. ის მიმართულებით. გადასარევად რა. ესეც გასიტას პიპია. რა ქენით ამითი? Toyota 20. აი პაჯერო 32 ადამიანი. ხო, 32-იანი საბურავი. საღამარზე? კორანერი 20. არა, იმიდან, საბოლიედან გადმოვიყვანე. საბოლიედან და თან როგორ იცი? იმენა გაცეპილები ორივე და რა ჭირდა ხორანერს? იმან მერე ხიდი ჩაშალა. აა, მაქედან უნდა დაგეწყო. არა. მერე. ხიდი მერე ჩაშალა და მერია. აი არა, აი უყურე, არა, სადაც ჩვენ მივედით. ეგ არის თქვენი იქ ცდილობდა ამოსვლა. მანქანები და აქ დაიწყო. და ვერ ამოვიდა. ესე იგი მძღოლი ვერ საკერევა მანქანამ უნდა აკეთოს სტროჩკა. ეხლა რაღაც მანქანებმა უნდა მიიღო და იმათ ჩაქნა, ხიდი ჩაშალა. ვერ გავიგე. დაცეპილნი. აი ეგრე ყური მეკურემ უნდა აცხოს. არა, ცოტა მაგაზია. ხო არ დავიძრათ. მოხოცო, რა მითხარი რა უნდა გჭირდებაო, რაო? ეს წავიყვანოთ წინ მზეზე და უკან კლდეზე. ვინ ბებია ჩემი გაიკეთებთ იქ მივდივარ და ედი რო დაზადნი უკან მზისკენ რო დაზადნი როგორი მე აღარ დავიბაო. არავინ არ დავიბა, მოტრიალდება და წამოვა მზისკენ. მზისკენ წამოვა. თუ მოტრიალდა? წავიდეს მზეზე. დეშვი მზეზე. ხო. რა უნდა იყოს ეს იყო ჩვენი მეგობარი. ჯამო გიორგი ლილა. ვიცი. თავის სახელი ხო ნიკი არ ვიცნობდი. ამ კაცის მანქანა იყო ხო ჩემი? შენი მანქანა, აი ამის მანქანა არის ამ ეს. ეს ჩემი გაკეთებული რა ავიწვალეთ, მაგრამ ეგ მანქანა შენ გაკეთებულია? სულ თავიდან და. ეზა ჯეკლასის ხიდები. ესეც კალთის ხევი ხო? არა, სხვაგანა ვარ. და შენ აქ ყავს დედულეთი აქ, ხო? დედულეთი არა, ბებია იყო მამის მხრიდან ბებია. მამულეთის დედულეთი. მამის დედულეთი. მამის დედულეთი. წინ გასიტა უკან ბეჟო. ეს ისტორიული ფაქტები იჩნდება, ბევრს მგონი რომ გასიტა უფრო უძე არ დადისო. ამე ვიყვანე თუ არა? რაც მე ამ საქმეზე ვიჩალიჩე ძმაო, კაი. სამ ოჯახს დავაოჯახებდი ძმაო, გაურიგებდი და მეც თუ არა და ძლივს ძინა დავწყდე ჯვარი. იდი აბა ხიდის გარეშე, მე ხიდის გარეშე მოვდივარ. გაბორთე? ხიდის გარეშე რა. ამ ადგილს ჰქვია კენჭღარა. აი. წავედით. ხო. ჩვენ ხო ისე ყიდით. რა, დამშვები. რვა დათვლაზე დაითვარე და ეგ არის. ერთზე აყენებთ რვა დათვლაზე? ბეჟო. არა ადამიანებშია ეგ. არა, ცოტა აქ ეხა არიან ცხოველები და ადამიანები. შელავე. ცოტა ჩაადგა. რას სჭამ? წადი ქალო კუხნაში. შავ ლმას? არა. აბა. ყველს დაფურე. საქმე არის სამზარეულო. ამ მინდორში შაურმა სად ნახე? აქეთ მწყერი არა? იქ ძალიან ბევრი. მოუგონარში? გველი არა. არის რა გახსნაზე აქ აბა. მოვედით ასეთ ულამაზეს ადგილზე. აი რომ მეორეში ჩააგდე, შენსკენ მიწია ერთხელ გიჩაგი. აი ეგ. ეხლა სად ვართ გასით? მოუგონარში ვართ თუ მოსაგონარში ვართ თუ სადა ვართ? ჯერ არსად ლულში ჩავდივართ, ლულში. სოფელი ლული. მოუგონარი ლულის მერეა. კუზული რატო ხარ? მიდი კაცო, მიდი, ჩაკუზული კი არა ვარ, წელი მტკინა. არა მართლა რატო ხარ ჩაკუზული? მე გადაღვარე, ეგ მირონი მქონია კი. აბა, გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს. ყველა კაი კაცს გაუმარჯოს, ყველა სიკეთის მკეთებელ კაცს გაუმარჯოს, ქალსაც, ადამიანს ზოგადად. ვინც ბოროტებას არ ატარებს გულით, იმ ხალხს გაუმარჯოს. ის როგორ არის? აბა, აი ამ ბუნებას გაუმარჯოს, აი ამ სილამაზეს გაუმარჯოს. ღმერთო მოგვეცი იმის თავი, რომ გავუფრთხილდეთ აი ამ ბუნებას და დავაფასოთ რა. ნახე ზემოთ როგორი ალესილებია. გაიხარე შენ, გაიხარე. კაი დაკიდებულ აღმართზე მივდივართ. კაი ხანია. ვიდეოში რა თქმა უნდა არ ჩანს. როგორი აღმართია. მაგრამ დამიჯერეთ, რომ მაგარი აღმართია. აი მოვედით დაბანაკების ადგილზე. სავანეთი ქვია ამ ადგილს, ამ ტაძარს გავიგებთ მერე ვის სახელობის არის ესეთი სილამაზეზე ვართ. კაი აღმართები ამოვიარეთ სხვათა შორის. ზამთარში ძალიან საინტერესო გზა იქნება. ზაფხულში სტოკებიც ივლიან, ასე ვთქვათ. მაგრამ ამის შემდეგ გეგმავთ რთული გზით წასვლას. ნაწილი მანქანები, რომლებსაც არ უყენიათ აგრესიული საბურავები, დარჩებიან, მოამზადებენ რაღაცებს და ჩვენ მაბრძოლები ჩამოვალთ და შეუბერავთ. აი, როგორი რაღაც სლოგანია, ნახე. მთებზე უკეთესი მხოლოდ მთებია. კი ბატონო, ვეთანხმები აბსოლუტურად. აბსოლუტურად. აბა, აბა, რა შვებით, როგორ ხართ? პამიდორის ჩაშუშული. ბობო, ვისი სახელობის არის ტაძარი? ო! სავანეთი ხომ არა? ეხლა მოდი შენ. რომელი წმინდანის ის არის? წმინდა გიორგის იქნება. ტეხის ზომაზეა კაკას ეს და ვაიტა არ მოგვ. არ ვიცით კაცო? არა, ეს რა არის? მას რო ეძახი. აჰა. აბეთ ქვიშო. ეს ეხა ესალმები ვინმე ეს თუ რა შვები? ეს არის აა არ შერცხვე ეხლა. გულხანდისი. გულხანდისის ეკლესია ქვია ამ? ხომ არა, სახელო იმდენ წმინდა გიორგის ხატია, მე მგონი წმინდა გიორგის სახელობის. ბობო ხამ სავანეთიო. სავანეთი ქვია ამ ადგილს. ტაძარს აქ ქვია გულხანდისი. გულხანდისის, სოფელი გულხანდისია. წმინდა გიორგის მადლი და ძალა გვეწეოდეს. აი ესე შესანიშნავ ადგილზე ვართ, კიდევ ერთხელ აქეთ-ახეთსაც მოვატარებ. ერთი მანქანა წავიდა სოკოზე. არ ვიცი, აი აქ სადღაც მიდამოებში. გასიტამ მიასწავლა ადგილი და მოგვიტამენ სოკოს. მიდის ეხლა სამზადისი. ეგ ჩვენი მამა მარჩენალი ვერულავა გადმოიღებს ეხლა თავის ბანჯგვლიან წინსაფარს. მოირიგებს და დაიწყებს საქმიანობას. აი ამზადებს ეხლა მაგ ყველაფერს. ისა ნაგავტრესტის მანქანით რო დადის, სად არის? სად არის ნაგავტრესტის მანქანით რო დადის? აი ეს ერთი ვიზა იძახის ეს ნა. ვინ არის? შენ თუ მაგარ მეორედ როდესმე ჩაგიბრახ, ხო? შენა ხარ? გეხუმრე, გეხუმრე, ანეთ ისო, გეხუმრე. რავა ყველას უნდა ეფერო. სანამ სამზადისია, გავისეირნოთ, გამოვისეირნოთ, ნახოთ ტელეფონი სად იჭერს, ინტერნეტი სად იჭერს, რო ვიცოდეთ. ცივილიზაციას მოწყვეტილები ვართ და გავათვალიეროთ თან რა. ვა! მარტო იყავი? კი. მალადეც. აი ესე. დავხეტიალობთ. დავდივართ, აი ჩვენები სად არიან? აი მეგობრებო. ო, გასიტა გაგიჟდა იქ. აი შემოვატყავე გვერდზე ირგვლივ ყველაფერი, რომ მეთქი იქით ავედი სიმაღლეზე, იქით ავედი სიმაღლეზე. აი აქ ხე უშლის ეხა აქ ძალიან მაღალი ადგილია, იქ ავედი სიმაღლეზე. ეს სადაც ჩვენ ვართ მანამ. რო ტელეფონს დაეჭირა ინტერნეტი მქონოდა და თურმე აი. აი აქ დაჯექი. გადმორეკი. აი აქ დაჯექი და ტელეფონიც იჭერს, ყველა ქსელი იჭერს და ინტერნეტიც იჭერს. ზოგჯერ ახლოს არის ხოლმე ბედნიერება და ვერ ხვდებით. გიო, შენ წაიყვანე ეს კაცი ზევით და რო ჩამოხვედით, ის ბანჯგვლები გაცვენილი აქვს და რა უქენი ამის თან? აგე აღარ აქვს ბანჯგვლები. წინ საფარზე შეხედე ეგ. აი ისე ის უფრო უხდებოდა რა, მეორე. კი. იმაში უფრო სიმპათიური მამაკაცი იყო. გაიხაო და საკერავი მანქანით დადის ტიპი და რა ერთი სტროჩკის დადება. რა იყო ერთი დასტროჩკავდა და ეგ იყო რა. ისე ვაფშე სუფრის გაშლამდე ხოლმე ყოველთვის საპოროში ხდებოდა ხოლმე ტრადიციულად ყველაფერი რამ გადაგაჯიშე ბიჭო. ვერულავა, კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი, შენ რომ არ მოგივიდეს რა გვეშველება ჩვენ. ეხა შენ წვეს და ერთ ნაჭერს გავრჩევით მშივრები, რა გვეშველება. მოვედით წყაროზე პროდუქტის გასაგებად. ეს ხათ. ავოე, ბოტები ჩაიცვა, всё. რას დატკა ჩართული აქვს, გაატარეთ. წყალი გვინდა, პროდუქტი რო გავრეცხოთ. აქვე. წყალში რა, ხელით რაც უნდა ვერ გავიგებ. წამოვალ კაცო მერე. ბეჟო, სად მიდიხარ? სახალისოს პოსტის სუნი დადგა. ზაქაფულის სუნი დადგა. ესე იგი, რა ინფორმაცია მომივიდა, იცი? ეხლა ვიღაცა დაიჭიპება აი ეგ ინფორმაცია. ვერასო დაესიო ბაღლინჯუებო, მან დაუშკებიო, მან დაუშკებიო. იღებს. წაუსვია ტარა და გაცვივდა ბანჯგვლები. მარტივად მოიჭორა, მან დაუშკების და ბაღლინჯუებიც. ყველგან წაისვი? დაიჭვა. ამბავს პატრონი არ ყავს? ბიჭო წაიყვანე თოფზე სადმე რა. გეკითხები რა, გიპასუხე ეხლა. ხო, ან არა? ხო. ყველგან? დასამალი რა გაქვს? ხო, მაშინ. ტუ რატო ტუ მე არაფერს ვერ იდება. ბეჟო ხო? ეს არ ჩამარტყავ. გამოდი და აქედან უთხარ როგორ უნდა ამოუყვანო ახლა. შორიდან დაველაპარაკო ზოგიად. აგა. რომ მომიქნიოს ბავშვები დასაბინავებელი მყავს, რა ვიცი რა. რას მეუბნეოდი? მე ხო გასწავლე შენს რეციტვა როგორ უნდა ამოუყვანო. როგორ უნდა თუ გული დაგწყდა ამის ბანჯგვალზე? ხო. შეგიძლია, არის ეგეთ საშუალება, მეგობრებო. ეს არა ერთ წუთი. დავიმალე. კაცის მე მეფარები. ზეთი უნდა წაუსვა იქ სადაც გინდა რომ ამოუყვანო. ატვე ჩაივარ ამოუვა. იდი ბეჯო გატესტე. ამოგისვა. გატესტე. აი. სული ჩავარ. კაცი ვიცი მე კუხნაში. ქალი ოფსე, ხო? ჰა, ქალი ოფსე. ჩაკ ნორისი. ხო. ჩემ სამსახურში. აი ამ ადამიანს გაუბაზრდა ესეთი ინფორმაცია, ეს ხო ფეისია. ხო. რათა ჩემს სწორი დადეს. შენ სამსახურს ჩემ. არა, იფიცებიან რომ ნაღდი ინფორმაცია. მულატი ქალებიო ასებაო. მულატკები. ხო. 1/13 უნდა დარჩეს. აი ახლა მოვისმინეთ ქალბატონო ნინო რა. აი ეს ყველაფერი ერთ მშვენიერ დღეს YouTube-ზე ან ტელევიზიაში რომ ჩემმა ცოლმა მაისმინოს. მერე ატვი ჩაიხართ იქ რაც მოხდება? არა. არა ხო? არა ხო? ჩემი დედა. YouTube-ს არ აყურებია. მერე ნახეთ. სახლში დაბლოკებ. ჩვენ პროგრამისტები გასწავლეთ. თუ გაგიშავდებაო რა. როუტერით როგორ მერე ნახეთ თქვენ აშიში როგორ ესვრის ირანს ატომურ ბომბს. ბეჟო, მაშინ ჩვენ YouTube-ზე არ დავდოთ ვერულავას, რომ მულატიკა გოგოები მოწონს. აი ამ მულატკა. ბიჭები რა ფერები მოწონს? ტანანანანა. დავრეკავ და გავიგებ. ბაზარში მივდივარ, ბაღდათიდან უნდა გავიდე და ერთ ბაზარში უნდა შევიდე სადღაც რა იქეთ. ხო და ქართველები ერთმანეთს ვცნობთ, დროშა ქონდა რა ამ ტრაილერზე ჩამოდებული. და კაროჩე გასვლისას ქართველი შემხვდა, სამ მიდიხარ დავითაო და მე ვუთხარ ბიაფში მივდივარ მეთქი რა და აუ მაქანაო სიმონო შენო ეხლა ენა ვიციო და ბატონო. შენ არა. ხო, ისაო რა ქვიაო ვისკიო წეიღეო გიმიგია გამიგია და იქო ზანგის ნაშა არისო აი რა. მე ვთქვი ბაზარი არა რა ოთხი ბოთლი ვისკი ირბიაში გვაზღა მაქანაში სად მალე ისა იქ. ჩავედი, მაგრამ იქ როგორი პონტი არის, იცი რომ აი ის მუშაობს იქ რა და სულ რო აი ეს ვისკები კი არა რაც არ უნდა ანახო მაგარი კიდი ხარ რა და ეხლა უკან ხო მოვდივარ ბაღდათში ისევ და მოკლედ მოყევი აქ ხმა არის გავარდნილი რომ. ლენტა თავდება. აქ არის გავარდნილი, რომ დავითავო, ზაგთან წავიდაო, ოთხი ბოთლი ვისკიდო. აჰა. აი იქიდან ცოდნია ჩემთან ამ შრომა. იქიდან ცოდნია. გოგო ისე ამ ბაღდადის ბაზარში და დამხვდნენ ქართველები. მე ვუთხარი აქ რა გელაპარაკოთ, სალონში ამოდით მეთქი და ნუ მოვიხურე ეს კარე 12-13 ცული ვზივართ ტრაილერის სალონში და მე ვუთხარი დამხვდა მეთქი ის გოგო მეთქი მერეო მერე მე ვუთხარი I am Georgian მე ვუთხარი და I have whiskey და რაღაცა მე ვუთხარი ო good იმანა ესენი ხო ასე ყურპანტურები მულტფილმს უყურებენ რა და დრო გაუთიჯეთ. მერე კაროჩე მე ვუთხარი რომ მორჩა მუშაობას მეთქი მერე შემოძრა ჩემთან მე ვუთხარი რა და მერეო მერე მე ვუთხარი ქედავლიეთ ერთი ბოთლი მე ვუთხარი მერეო მერე მე ვუთხარი შერცხვმა და მითხრა რომ ფარდა მიაფარეო რა და მივაფარე მე ვუთხარი მერეო მერე მე ვუთხარი კიდე ერთი ჭიქა დავლიეთ მეთქი მერე მთხოვა შუქი ჩააქრეთ მეთქი მერე ვეღარ ვიპოვე მე ვუთხარი. ასეთი იყო ისტორია. არა ზანგი ხო იყო და ვეღარ ვიპოვე მეთქი. 12 კაციდან ძმაო ერთი შვიდმა ჭამა ესა თო და რაფერ ვერ იპოვე ჭო მაქანა იქნებოდა სალონშიო რა. ეგ იყო და ეგ მეტი არც ზანგებთან არც მულატებთან შეხება არ რა ოხერი ხარ შეოხერო ეხა ეს შუქი ჩამქრობი იყო? განა ვიმომფარა. ეგ არა. ეგ ჩემია, გო. ლაშა რა არის ეგა? წყარიო. უგემრიელესო ყველა. ეხა ზემოთ რო ავალთ იქით თოფზე რო შევალთ, იქით უფრო მაგარი. მართლა არ მოდიხარ? გაგიტაცა დიასახლისობამ რაღაც. ქალი ვიცი კუხნაშიო. ხომ გაგიგია? ეგრე ხარ დღეს, ესე იგი. ეს მაგ ქალის ამპლუაში ვარ. აი გასიტამ ნახე რეები გაშალა მაცივრები, ამბები. მზის ენერგიაზე ამუშავებს ყველაფერს. ეკონომიური კაცია. ჩვენ ეხა მივდივართ მძიმე ოფსზე და შენ ქმარმა დაგტოვა, გამოგიშვა მარტო? სულ ეშინია, სულ ისა აღარ შემიძლია რა, უნდა დავტოვო. უნდა დატოვო. იმიტომ რომ წინ კლდეს კი აიტანს. უკან მზეს ვერავინ ვერ ავიტანთ, ასე რომ უკან გზა არ არის. უკან გზა არ არის. ვსო. ცუდი რაღაც მომადგა პირზე და არ ვამბობ. ახლა გენდერულ თემებს თავი დაანებე. არ ვამბობ. მოკლედ, გავდივართ აი იქით. არის მძიმე ოფროუდი. რას ვერ გააკეთებ? რატო? აი რა თუ ჩემი ძმა ხარ რა. სოკო და თევზი. დავით, შენი იმედი მაქვს. წავედით. შენთანა ვარ ძმაო. ნუ როგორ არის, კარგადაა, ცუდადაა, რამე მithkhარ ბიჭო. მე მგონი იწყება ბიჭებო, იწყება. ვერ ავცდებით, ვერ ავცდებით. მშვენიალურია, მშვენიალური. არა, როგორ გემ შუშა ჩამოწუა. გაიწუწა. შემო. ხო რა. ქვია? ჩემი აზრით ზამთრის ტრეკი იქნება სასწაული. მოვა ზამთარი და არ დავივიწყოთ. ამ ხისთან რო გამოხვალ დექა ფრთხილად მაღალი ხარ ისე. აბა. რაღაცა კარგია. ოხო! მე ბოლოდან ვიღებ ჩამკეთილად. მე გადავიტანე. რა, მამუკას უღებ მაგალითად. ვერაფერი არ ჩანს, რა გადავიტანე. გადავიდე. სად ჩავიდა? ჩვენც უნდა ჩავიდეთ. აა, ჩვენც გვიწევს. ჩვენც გვიწევს არა? ცემენტი, ცემენტი. მე კაი გადასაღები იქნება, ჩამოსვლით რომ მაგით ხო. მზე სულ უკან დაგვდევს, მამო. მოტრიალება არ შეიძლება. ეგეც გატყობ, ხო? კი. ყველა აი ეგ სიტუაცია მაინტერესებს, წირა კოზია და უყავს მზე რაღაცა ეგეთი როგორ იქნება. ეგ კი არ არის, ძმა. მოგვატყუეს? ნინა, შენი საყვარელი პერეკოსები იწყება. წავედი მე უკან. ანუ გასით იმ ტრეკზე არ ვარ, წინ მზე და უკან კლდე თუ რაღაცა როა? არა ბიჭო, ის რკონშია აქ, ეს არ არის. ეს არის, ეს იყო ბავშვები რო წამოგვეყვანა და თან გავრთობილი ყავით და ის ძმაო, ის არ ვიცი. მამუკ, წინ მზე არა, შენ შემოგევლო, წინ მზეზე რა გვინდა, ამდენი ხალხი დავირაზმოთ და მზეზე წავიდეთ კაცო. უკან მზეაო რო გაშინებენ, ეგ კაია, დიდგორის ბრძოლასავით არის რა, ჩახერგილი. ო, სადღაც ჩაწვა. ბოჟო მარჯვნივ უნდა გავსულიყავით. აბა, ცხენები უკან. ხო იცი ამას ჩავალ ერთი წუთი, აი ამაზე ამ გზაზე ჩავალ ერთი წამი და მოყვები მე რა. ანუ წამოვიდეს ხალხი ესე? ხო, გზაზე ვდგებარ მე უკვე. დაეშვით ხალხო, ნინა, როგორც ჩამოვიარე წამოდი. ძალიან დიდ დაღმართზე ჩავდივართ. თან კარგად ჩავდივართ, უკან რატო არ ჩანხართ, ხო, კაი დაგინახეთ. უკან არ ჩანს არავინ და ხო არ დაველოდოთ. ო, ეხა ისეთი დაბურული ის არის, ყველამ უკანა მანქანა ვაკონტროლოთ რა, ვერ დავკარგოთ ერთმანეთს. ნინაჩკა, დაგინახე წეღან და ეხა ვეღარ გხედავ. აი იქიდან გასმოგებული ჩვენ ხო არ ვიყავით ჯიჯებო. მივალთ? ხო, იქ უნდა მივიდეთ. აქეთ არის ხისგან აშენებული ეკლესიაო, გასიტა გვეუბნება და მივალთ. შეგვეშალა გზა. ტრიალდებით. პერეკოსებიო! დედას აქ ვერ მოგიყვანენ, შანსი არ არის. ეს მეშინი. არა, მე დატვრუხებული მაქვს ეტყობა უკვე ლაგდერი სადღაც. ძალიან აცურებს მარჯვნივ, ძალიან და ფრთხილად. და ძალიან დიდი ხევია და ეგრევე მიაქვს მარჯვნივ. პირველში. მაშინ. ძალიან დიდი ლეწვის ყბაა მოდი რა, ჩამოვიდე? ეგრე ლეწვა ლეწვით გავექლა. გაზიდა ჯერ აქ გითხარი ეხა სადა ვარ ეგ ნუ დამკარგი კაცო. ეს ნახევარი საუკუნის კაცი სად იკარგები, ჰა? აქ მანქანას არ გაუვლია ძმაო. ეს კოჯორივით ხო არ არის ყოველ ჯერზე რო იცვლება გზები? წინა დღეს რო ვიყავით და მეორე დღეს რო ვეღარ ვაგნებდით, არა? ღამე მე მგონი გზები იცვლება კოჯორში. ოღონდ ნამდვილ ნაღდად რა. ბიჭო, ეგ ვირუსია მანდ, ვირუსი ეგეთი. ამ უკან რო გადმოხვდეთ ყველას და მაგით ეგეთი ეცვლება და გზებიც და ყველაფერიც. არა ძმა, არა, მე მაინც კოჯრის ტყის საიდუმლოებას ვაბრალებ რა. ფხიზელი კაცი ჩამოდი აბა ფხიზელი. ფხიზელი მანდ რა მინდა ბიჭო? გასით ნასოფლარია ეს, ხო? შავიაო სოფელიო. და გათავდა. ოსმანი გავხსნათ ძმა და მოვზებნოთ. როგორ არ მიკვირს გზა რო გაგვითავდა? აქედან არ არის ჩასვლა? აბა რა ვიცი. გახსნილი მაქვს ოსმანდი, მაგრამ არ აჩვენებს. კვლავ შეგვეშალა გზა. და კვლავ ბრუნდებით. არის დიდი ორომტრიალი მოკლედ. საით გიო? სად მიდიხარ? ეძებენ გზას და საითაც იპოვიან გავყვები. მიდი აბა მიდი. სხოტკაა იქ, სხოტკა. გზის ძიება. ო, კაი საინტერესო ასასვლელია, ხო იცი შენ? აქ შეიძლება ნადირიც გაიშითოს რა, არა? ბატონია ჯვრენ ჩასა. ეგრეთ არ გვეყიდა ცოტა. ეგრე, აია, მიდი. გაზი, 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 გაზი. კიო, დაიძახე საგერ. ხის ეკლესია საით არის? ხის ეკლესია ხევს რო გავალ მერეა. სოფლის განაშენიანების გეგმას ნუ მომთხოვთ, რა ვიცი ეხლა სად რა იყო აქ. ბალახის სუნი რა მაგრად შემოდის და რა მაგარია. რომ გადაიფენა. თუ ამ ყვავილის სუნი რა არის ეს? რა ეს არის რაღაც რას ეძახი? რა ქვია? რაღაც ბალახი. სად წავიდა? რამე კომუნისტური გადმონაშთი არ შეგვხდეს მეთქი. კვარში გავყვეთ ერთმანეთს მაშინ. ნელა უნდა ვიაროთ. აქაც რაღაც ნასოფლარია, ნახე. აი. ვართ ესე ჩარიგებული. ერთი მანქანა უნდა გავუშვათ რა გზის სანახავად და გავჩერდეთ ცოტა ხანი. ნუ ვატრიალებ და რავი იქით ჩავხედავთ ხო შესასვლელი. დავიკარგეთ. ბიჭებო, ნუ მომადექით რა ცოტა უკან აქ არ ადგილასა ვართ და დავიკარგეთ. აქ რა დამკარგა? რა დაკარგავს რა, რა სად ხარ აბა? რა სად ვარ? ჯერ რეგიონი მითხარი. ტყეში ხო ვარ რა მთავარი. ხო, ტყეში ხარ და რეგიონი მითხარი. ხო, შიდა ქართლში ხარ თუ ნუ აქ უკან ადგილი რომ მიხვიდე. შიდა ქართლში. მცხეთა მთიანეთი კი არა და სამცხე ჯავახეთი. არც ვიცით სადა ვარ. შო აღიარეთ ბიჭებო იყოს მოვაბრუნეთ. როგორ მისიგნალებს ნახე. რა იყო ნინა? მოგენატრე? სად ნიში გაქვს დარჩენილი რომ იცოდე? გიყურებ, გიყურებ, გითვალთვალებ. სად მიდიან, სად? მუშაობ ხო გაგები? კამერა რო გიჩანს? ხო და მაგას ვიზამთ. სახლში უნდა ჩავარდეს ეხლა რა. მამუკ, თუ რამე ამ კლაურით გამოცურე. მალახია რაღაც ორიენტაციას ვაფშე ვერ გაგვცემს აი წავიდა. ეგრე თუ გააგრძელებ რაღაცა იმას დაეჯახები აქ. მორებს. ეჯახით ბიჭებო და თუ რაღაცაა წამოყვებით. ძალიან დიდი ბალახია რა. და საინტერესოა. სიმღერა როგორაა? მე შენ საკვალებს დავეძებ. კოფი როდის დაიწყება ძმა? რა ვეძებ ვერ გებულობ, არაფერი არ არის. დატანილი ოსმანზე. მეც რავი მოძებნე არაფერი ისეთი საინტერესო არ იყო. მე დაიძახებენ თუ გავლენ, დაველოდეთ. ოფი როდის დაიწყება ბიჭები კითხულობენ. დავიკარგე და რა ისო სახლამდე მაინც მივიდ, ამ ბანაკამდე მაინც მივიდეთ რა. მაგრამ მე წმარა ვარ. მშვიდად. ვინც ჩაქაფულს ელოდება. ცივი ჩაქაფული არ მოსულა და თევზი ცივი უნდა ჭამო. ასე რა. სად გასვარი? ასე ჯა. ამასობაში ვერო სოკოსაც გამიკეთებს. მოკლედ სოკოს. ესე იგი ბრეწავს ლამაზად. მოგიხარშავს. დაჟე ყოველ შემთხვევა მაჭმავს კიდეც. თავისი ეს როგორ და ჩვენ? რაღაც ტრიალ ვარ რა, რო შეგიძლია გამოხვიდე. მე მგონი მზესთან მივდივართ ახლოს და ვერ ვხვდებით რა. როგორ? მარჯვნივ უნდა წამოსულიყავი, ხო? ხო. კაი, მეტი აღარ მიხვიდე. უკან რა არის, კაცმა არ იცის. აი მე რა დამალობანას ვთამაშობთ ყვავილებში. თუ ბალახებში. ამ სიმაღლეა ისე სოხები. კეტი ვინ არის? აღარ ვარ და ფრთხილად იყავით ერთმანეთი რომ დაინახოთ. ო, აი აქ ძალიან დიდი ქვა არის. მეგობრებო, ეხა სადაც მე უხვევ. წინ მარჯვენა მხარეს არის დიდი ქვა, გაითვალისწინეთ. მამუკა სადაა გავლი დაინახე? დავინახეთ და გვერდზე არის კედლები რა, ეხა ჩაუარე და ნახე რამხელა კედელია იქ. წინიდან ვაფშე არ ჩანდა. იმენა გაყვალულზე იარეთ, არც ერთი წამით არ გადაწიოთ, არც ერთი მეტრით არ გადაწიოთ ცხვირი. მარჯვნივ მარცხნივ შეიძლება რაღაცას წამოსდოთ რა. რა გავლი, გავლი ერთი მეტრი. ნახე აი ბოძი. სახლთან კი არა, მე მგონი სპანებში დასეირნობდა მამუკა. აა კიდე ნასახლარი. ისიც მე მგონი იქ მარჯვნივ უნდა წავიდე და იქიდან იქნება ჩასასვლელი. რაზვაროტები არ ყოფილი ახლოს არ დამიწერა. კიდე უნდა მოbrunდეთ? სოფელში ჩამოვედით, მე ესე მახსოვს, ანუ სოფელში ჩვენ ხომ მოვხვდით, მაგრამ ის ხევის გზა არის სოფლის ზემოთ. სოფლის ზემოდან უნდა გავიდეს პერეკოსად გზა ხევში და ის უნდა ვიპოვოთ რა. ჯერ ეხლა ჩაუყრია იმას ვერულავას ჩაქაფული და რა არ აქვს 1 საათი ნახევარი 2 საათი დრო გააქვს ჩვენ და. ო, უფრო ზემოთ უნდა ვეძებოთ გადასასვლელი იქით მხარეს ვიდრე ქვემოთ, იმიტომ რომ ქვემოთ უფრო ციცაბო და ციცაბო ხდება. აი მოტრიალდით მაშინ. აუ აქ მოტრიალება. რატომ მოტრიალდით? ნახე როგორი საინტერესო ასასვლელებია. აი ახლა რა იმას გადაუღებ. წინ მანქანა არ იდგეს, თორე ზედ შევახტები ქვიშაზე. მოკლედ აქეთ მე და მოკევი და გზაზე ვერიგე აქეთ მე და მამუკა წამოვედით გზის საძიებლად, ზევით გაზიტა არის წასული. დანარჩენი ხალხი იცდის ადგილზე რომ ვიპოვოთ გზა. მაშინ არ თუ ისი რომ ზემოდანაა გზა, გვინძღებში და იმაში აღარ შევალ მაშინ მოტრიალდები. არა ეხლა აი მამოვიდეს გურამაც და აი ვაჩვენებთ რა სად ჩამოდის გზა. წამოვნახოთ რა ხდება. ეს მე მეგონა გავთიშ. ამოდით აქ კაი ლამაზი ადგილი. ნუ რავი, მე მგონი მანდ არის გზა უფრო. შენ რო ხარ ჩასული, აი მანდან გადის გზა რა. იქით გადაიხედე რა ხდება. იქით ვაფშე ის არის. ეს გზა იქნება მამულ როგორ ფიქრობ? არ ვიცი, შეიძლება იყოს და გამოთქმულია. აქეთ აი აქეთ მარცხნივ რა ხდება ნეტა? მამუ კაი ხო არ ნახავ მარცხნივ ერთ ცხვირი რო შეყო პროსტა რა. ხლამია აქეთ. აი წავალ მე წინ. ნახოთ აქეთ რა იქნება აუჩ. ნახე რა გამოწყდა. აბა რო აი რა უნდა. აი აქ მარცხნივ ჩადის რაღაცა. გამოისვლება მერე? რავი, ვიზავთ რამეს რა ჩავალეთ. ჩვენ რაც გამოვიარეთ ეხლა პეჟო რაღაცა გზა გავს, ამდენი დამსხვევა რომ გასასვლელი იყოს, რავი, აღარ მგონია რომ ყოფილიყო. აი მივდივარ რა, ვნახოთ და ჩვენ იმაზე გაყვავილზე გამოვლენ ახლა. ხო მაგარი გზაა ტარო. მაგარი. შენ ოსმანს ჩახედი აბა ერთი რა ხდება აქედან. ან საით ავიღო გეზი რა? რა ვიცი მაგას ავცდით. ისე მაგარი ჩემო. უკან თუ ავალთ შენ ეგ მითხარი. ნახოთ დაბლა ჩავიდეთ? ზევით რა ხდება ბიჭებო რამე ნახეთ? დავდივართ ჩვენ, არ ვიცი რა, სად დავდივართ არ ვიცი. აქ მანქანა არ მგონია ნამყოფი იყოს როდისმე ვაფშე. აუ რაციაზეც ვეღარ ვჭდევთ. ჩვენი არ გესმით? დავეშვი ბეჯო თქვენსკენ ჩამოვდივარ, არ ვიცი. ნუ ჩამოდიხარ, ნუ ვეძებთ ჯერ. ზევით რა ხდება ზევით? შენ შუაში ხარ და ჩვენი ხმა ვეღარ წვდება იქ და გადაეცი აბა ზევით რა ხდება თქო და გადმოგვეცი რა. ზემოთ ისმის ჩემი ხმა, ლაშა, ან ზემოთ გესმით? ფუა შენ ხარ? ქვემოთ ეძებენ ბიჭები გზას, ჯერ ვერაფერი ნახეს და ზემოთ რა ხდება, ნახეს რამე? თუ იცი? აზე ხარ ჩვენი ხმა ვეღარ წვდება. აბა სარკეში გამოიხედე და. უკან რა. უკან ესმით ჩვენი ვიმეს რომელიმეს? ზემოთ იდგნენ ჩვენ სადაც ვიდექით, მანდეც იდგნენ ზემოთ ცოტა და არ გესმით თუ არა. აბა გესმით ვინმეს? ცოტა ზევითაც წი. ნინა. გაცით, გესმის? ხო, გისმენთ. აქეთ ნახეთ მანდეთ რა. არა, აქ ვდგავართ ჩვენ ჩამოსასვლელს ვხედავთ აგერ იმიდან, ახლა ნათლისმცემიდან ჩამოსასვლელი ჩანს, მაგრამ აქედან მანდ როგორ უნდა გახვიდე ეხლა არ ვიცი. ჩვენ ხო არ ვხედავ ზემოდან. არა თქვენ თუ ჩახვედით გზაზე მოხვდით ჩვენ ჩამოვალთ. არა, ეს გზა არ არის გზა, გასით გესმის ჩემი? მესმის. ეს გზა არ არის, ეხა რაღაცეებს დავდივართ იმაში, რა ქვია, ხეებს უქცევთ პროსტა და დაბლა-დაბლა ჩავდივართ რა და თუ ჩავედით სადმე, გზა არ არის, ნამდვილად არ არის. მაშინ იმას გაყვალურს გამოყვებით რა. კი ბატონო. უკანა მანქანა, ლაშა, გაჩერდი რა ძმურათ, რომ თუ ჩავედით, რომ მანდამდე ჩამოვიდნენ და მერე რო დაიძრათ რა. კი, ავჩერდებით აქ. ლაშა ვაკეზე გავალ და გავჩერდით. აი, მიდი ჩადი და გავჩერდით. ორიენტირად იცი საით უნდა წავიდე დაახლოებით? არა. აი ესე არა, მაგრამ უნდა ჩავიდეთ დაბლა და ეს მდინარე უნდა გადავლახოთ და გავიდეთ მაღლა და რა ვიცი მე. წადი აბა მიდი. საი? აი რაღაცა ეგრე უფრო ჩანს, რა ვიცი. არა ძმაო, მანქანა კი არა, აქ თავის დროზე ვირის ტაჩკით არ გამოივლიდნენ, რას ლაპარაკობ. ლა უარესობა? ნუ რავი, ჯერჯერობით მოძრაობთ რა, ამ იმას ეხა ხრამს და იმას არ მივდგავართ ჯერ და რა ვნახოთ რა იქნება ჩავიდეთ. ხეზე რომ მონიშნულია ის სანიზოლი რას ნიშნავს? ტურისტული მარშრუტი ეგ არ იქნება და. რუკაზე რო წითელ წყაროა, მანდ უნდა მივიდეთ? ხო. გამოჩნდა ნათელი წერტილი. ვიცი. მოდი ცოტა ხანი. რა გინდა? გეწევინება? ამ სუფთა ჰაერზე უნდა მოწიო. აი ეს სუფთა ჰაერზე რო ყრაპავ, ვერ იმიტომ მინდა. რამდენი ხანია თავქვეზე მოვდივართ და კიდე ნახე რამ სიმაღლეზე ვართ თუ რა. მამუკ რამეს გიჩვენებს, გზის მაპას გიხატავს რამეს? არა, ოსმანზე არა, არანაირი გზა. პროსტა ის სადაც უნდა მივიდე, იმას ვხედავ, რავი და დაახლოებით იქეთკენ მივდივარ. აი თუ რამე ისეთი არ უშველებელი ხრამი არ შეგვხვდა, კი მივალთ, რა ვიცი. ო, სადღაც მოვედით? ავიდეთ მანდ? აქ ტელეფონი იჭერს დრო. გაგიგია? ო გიორგი. რავი აქეთ გიორგის გამოყვანით ჯერ. უფრო უძი. ო ამოვალ, აბა, საღამოთი. ო კი, ახვალ აუცილებლად. აი მამუკა სად არის აი? ხო დადიხარ მერე? ასვლა დავალ, მაგრამ ჩამოგძახებს ახლა რაციაში. ძო გათავდა წინ გზა. გზა გაგვითავდა. ბიჭებო გესმით ჩვენი? ხო გისმენთ. წადით უკან და ზევით ვინც ხართ მოძებნეთ ზევით გზა. ტყუილად ჩამოვედით ჩვენ რამდენი ხანია. ეხლა აქ რა მოატრიალებს თო? ჩაქაფულიც სად იქნება? არ მაინტერესებს მე ჩაქაფული კაცო, სად ბანაკისკენ. მამუკ მოგეხმარო? ამოვიდე? არა, მოთერილდება ხარ. არა, პროსტა მოვატრიალე რა და ჩამოვალ ელელა. კაი, ჩვენც აქ მოვტრიალდეთ. გვერდზე გადაიხედეთ. უცბად არ ჩავპირავ ესე. არა, რაღაცა ნაშალი მიწაა და ქვევით ძალიან თუ წახვედი კიდევ აღარ ახვიდე უკვე. ხო და სადაც ბალახია იქ იმას ქენი რა. იქ წინ გვერდზე რა ხდება? გვერდზე. გადავყო ცხვირი? არა, კიდევ უნდა ჩავხიდე, ცხვირს ვერ გადავყო. მაშინ ცოტა უნდა იმას და მერე უნდა ისე უკან. მამუკ შემომხედი, აბა წინ გადავყო ცხვირი? არა, ცოტა შეგიძლია, მაგრამ არა, ბევრი არა. აქაც ვერაფერს ვერ ვხედავ. მიდი და გაარჩიე ახლა რა არის მანდ. სად უნდა გადამეყო ცხვირი ნახე. აბა კი, ეგ. კლდეა პირდაპირ. აჰა, მამუკაც მოტრიალდა. ჩვენც მოტრიალდით. წავედით. აუ, რამდენი ვიარეთ ტყუილად. აი, ავლა არ გინდა უკან. ზევით ვინც ხართ, ეხა მე ჩვენ აქედან ერთი 40 წუთი მაინც გვინდა ამოსვლა და იქნებ მოძებნოთ გზა რა. ზევით ვინც ხართ დარჩენილები. ვეძებთ, აი ჩასულები ვართ და ფეხით ვეძებთ გასასვლელს, მაგრამ არ არის. ჩიტმა წაიღო ცამჩაკლაპა? თუ როგორ არის ეგა? ნინო! კარში ვერ ულაღად წამოდი, რატო ისე არ გიზმა ხარ, დავიძე დრო გავატანოთ. არა, ჩვენ კი გავერთეთ აქ, მაგრამ გვანახე რა ის რაღაცა რა. წინ კლდე უკან მზე. მოდით, ამოდით. აი რაც მივდივარ ძმაო, ამდენი ხანი ამოსვლაში მინდა იგივე, ხო და რა ვიცი რა ვქნა, აბა, მოვდივარ რა. მანდ ხო არ დარჩებით, ხო უნდა ამოხვიდეთ კაცო, მოდით და წავიდეთ და ვნახოთ გზად იქნებ რამე გადასახვევი იყოს და გავერთოთ კიდე თუ გინდათ და თუ არა და წავიდეთ და ვერულავას ჩავეხუტოთ. ვერულავას ჩახუტებას სულ მოვასწრებთ. იქნება გზა იპოვოთ, სანამ ჩვენ ამოვალთ 40 წუთში მანდ ვართ. მოდი, შემოუბერეთ 20 წუთში აქ ხართ. 20 წუთში როგორ ავალ? იო, ვერ ახვალ 20 წუთში? რა იყო რამე ის არის დეპეშა მიმაქვს? თუ რატო უნდა ავიდე 20 წუთში? მივადგა ტარო? როგორ მიადგამ რაღა. გავუძლებ? უი, გზას ავწდით. არა, ჩვენი გაყვარული. ნელა, ნელა. პანჯრიდან გადავარდი. ეგრეც ქარაკი არა, მაინც დავება მაინც. ეგ რაღაც სატყეოს დანიშნულია უეჭველი რა, ეგ ხე რა. მამუკ, რა შვები, მოდი ხარ? აქ ხესთან ვარ ეხლა. რა მხედა ის ჩამოგრილია. და ხედავ შენ. ისე მართალია, ასვლით უფრო მალეა ვართ, იმიტომ რომ გაყვარულს მივყვებით და აღარ ვეძებთ. ეს ამ ხელას გადაუარეთ? როგორ შეგიშალა? მაგრამ რა გინდა ძმაო, მაღალი პასატკა რო გაქვს, ისევ სწორდება ხე და არ ვაზიანებ. ხო, არ ვაზიანდება. ისევ ფეხზე იდგა, ხო ხედავ ჩვეულებრივ. ვა გამატარე რა ბრატ. ლაშა გამატარე რა მეჩქარება. ვინმე გადამიდით რა. ზემოთ როგორ გისმით? გარბავ რაღაცა. ლაშამ გამატარა. ოპ, ოპ. ეს ხე ამას უყურე. ამას უყურე. ლამის სახლში შემოიჭრას თუთა. მე გზას ეძებს, სად ეძებს თვითონაც არ იცის, არც მე არ ვიცი, არავინ არ იცის. და აი მოვედით, მეგობრებო. ვერაფერი ვერ იპოვეთ? რა მე ასე ჩავედი, არაფერი არ არის. ბოლომდე ჩავედი. სად იყავ? ყეა და ვსო. რა ვიცი აქეთ დაბლა გავერ. მინდვრის შოფრება. ბიჭო გზა ხო არის და რაღაცა როგორ ვერ უნდა ვიპოვოთ, თო? ზედას აი ეს პირდაპირ ჩავედი, ჩავაჭერი ეგრევე. რა გამოვედი? ტყემდე მივედი და შო იქით გზა არ არის არსად ვაფშე. რა ვქნათ ეხლა? მართლა საქეიფოდ მოვედით თუ რა ხდება? ნუ აქედან ბოლომდე ჩავედი. ერთი გზა ყაჩვერი რა. ის გზა მიდის ბერულავასკენ. ყველაზე კაი გზაა. დამანებეთ თავი კაცო, სადღაცა რაღაც ვნახოთ ძმა ხარ. არ მშია. თევზი ცივი ჯობია და თქვენი ფიქრით ჩაქაფული რო გიცივდება. გაზიტამ ჩამოგძახა რაღაცა გზა ვიპოვეო და გავეშურეთ. და საიდან უნდა გავეშურო? საიდან ჩამოვედით? ჩამოხვიდე ეგრე. რა? გზა არის ეს გზა. ხო. აი ეს გზა ჩადის და იქაც დიდი ის აქვს. აგე შეხედე სიღრმე, პროსტა რაპტორით რო ხარ, მე არ დავხაზო რა. არა, ჩავალ ეხლა. ნახე. კალია აქ იქით ძალიან დიდი. აი აქ ჩადი გზა არის, აშკარად გზა, ეს არის უეჭველი. კაი, დაიჭირე. წამოდით ბიჭებო, წამომყევით. წამომყევით რა, ერთი მანქანა წამომყვეს, მეტი არა. ეს არის უეჭველი გზა, იმიტომ რომ ხმაკალია. დაღმართში რო გვიჭირს ხო მაგარია. შემოვლითი გზით რო აი ისევ გავდებ. ცოტა ერთ წამი. აზე ხარ? როგორ ხარ ბეჯო? გავიჭედე. მე უკვე იმაზე ვარ, მიწაზე. ორივე ბლოკი ჩავრთე და არაფერს არ შუვა. ვერც გადავალ აქედან. მე კარებს ვერ გავაგებ. ბიჭო, მოდით რა, აყირავებული ვარ, ვეღარ ვძივარ სიდენიაზე. ვიღაცა მოდით. ბალახში არ ჩანს რა კალია რა. არა, მაგარი იპოვა. ჰა? ალიანზე უნდა დავდგე მე და ისე უნდა ჩავიდე. აქედან ჩახვა? კიდე შანსი არ აქვს. აი მე. საბურავი სწორად მაქვს? კი. გაახვალე, გამოაგდო. აი მე დედა. ბიჭო, ვარდები გვერდზე, ვერ ვზივარ მანქანაში. ეგ არის რა. მოიცა, მოიცა. მაცადე ერთ წუთი. წავედით მეგობრებო? გაუჭირდებათ, არ დაველოდეთ. არ გაუჭირდებათ გვერდიდან თუ ჩამოვიდეთ. აი ანუ ეს მისცემით. ვერც.